მოგესალმებით კოლეგებო, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს ხდომა. გვაქვს კენჭისყრის საკითხები, ერთი მოსმენით მისაღები ცვლილებები, განსახილველები ის რაც გუშინ განვიხილეთ, გრანტების შესახებ კანონი მესამე მოსმენით, მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილების და საქმიანობის წესის შესახებ მეორე მოსმენით პაკეტი, ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ კანონის ცვლილება მეორე მოსმენით და კონკურენციის შესახებ კანონში ცვლილება მეორე მოსმენით. რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, გარემოს დაცვის კომიტეტის ინფორმაცია სამუშაო ჯგუფის შექმნის შესახებ, რომელიც ეხება ქვემო ქართლის რეგიონში გარემოს დაბინძურების შემსწავლელი და გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების მართვის საკითხებზე ბიზნეს სექტორთან მუშაობას. ასე რომ სხვა საკითხები თუ არ არის, ბიუროს ხდომა დახურულია. კი ბატონო, მეორე ბიურო გვექნება პრინციპში ჩვენ მალევე 12 საათზე ხა დავიწყებთ პლენარულ ხდომას. ბევრი საკითხები არ გვაქვს, ასე რომ მალევე გვექნება კენჭისყრები და შემდეგ უკვე კომიტეტები ჩატარდება და დაახლოებით 1 საათში გვექნება უკვე მეორე ბიურო. ვფიქრობ მე რომ არა, ჩვენ ვფიქრობ რომ 2.5-ზე მოვრჩებით ყველაფერს.